bam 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 Gats, the flip tamash of Ningem real, the cadaver, so that's what I smell. Down the cadaver, one of it. Mother, bump, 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 Мама, если у тебя нет рук? Да. Лило. Randy's Lisa Lilo. Randy's Lisa Lilo. Etty. Lilo. Randy's Lisa Lilo. Etty. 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 What's that? Etty. Lilo. Lilo. That's pretty much when it's pretty much when it's. This toilet, Bia. Tweety much, and that's tweety much. Tweety much. This, Ma. I don't want that. Tweety much. Tweety much. Tweety much. Little toilet much, and the toilet. Jimmy, yeah, I'll send you. Modi, Davidino. Ela, aide, Davidino. No, Davidino. Ezine, but it's a silly straw. Davidit. It's a strange salmon. Arabs, now we are. I'm going to go to the house.
ძალიან დავიღალე სიმართლე გითხრათ, ამიტომ. Ой, мой царь, я вас чувствую, где мне, да, вот все по своему параллельки. Ходеди. Винда. Шен უფრო მეტის თქმა შეგიძლია ახლა ისე ხარ, მიდი. აბა შენი ძმა. კი ბატონო. აბა როგორ? კი. დი, ჩემო ლამაზო. იწუნიები. ცხვირი მაჩვენე, აბა ცხვირი. ცხვირი მაჩვენე, ცხვირი. მაჩვენე, ცხვირი. ოჩა, ტაში, ტაში, მერე ტაში. ელინი ვერით მეს ტაში უნდა ეგრევე. ჯერ სანამ მაჩვენე, ცხვირი და რაღაც მანამდე უნდა ტაში. ხო ეგრეა. კარგად ვთხარი, კარგად. კარგად. ფილა ვერ გადავარდებ ფილა. დავედი. დავედი. კიდე თამაშობენ. ნახოთ აბა რამდენად ხანს გაგრძელდება. ასე მგონი ახ თავი რომ დავდო გავიტიშები ისე დავიღე. თუმცა შეიძლება პირიქით მოხდეს. კარგი. ყველას მოგიკითხავთ. მადლობა ვინც მეუდებით. კომენტარებისთვისაც მადლობა. ეს თუ კომენტარს მიიღებთ ეს პასუხი და იმედი მაქვს ხოლმე დევით მომახერხებ. მოვდა. ისეთ სათქმელი აქვს ჩემთვის, მეც მაქვს მისთვის სათქმელი ყოველთვის. აუცილებლად მომავალ ყურადღებას არ გაგტოვებთ. არავის. ჩვენი დღევანდელი და გუშინ, ნუ ეს დღეები არის გადმოპარგება და ლაგების რაღაცების დახარისხება, თან მომის ხომ ტრადიციულად ახლა. აა, ეს ახალი ყოველთვის ხდება რაღაცების გადახარისხება, გადადება, გადაგდება. მომერიდა. ილუ. ძალიან ხმაური. ილუ. ძალიან ხმაური. ილუ. ილუ. ასე იყო მთელი. აა. დროებით გემშვიდობთ. ხო, ხო.